ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე ანაკლიის პატრიოტულ ბანაკში კონცერტით აღნიშნეს. ქართველი და უცხოელი ახალგაზრდების წინაშე ქართული ესტრადის ვარსკვლავები წარდგნენ. შესრულებული იყო როგორც ქართული, ასევე უცხოური ჰიტები. ანაკლიის საერთაშორისო პატრიოტულ ბანაკში 300-მდე ახალგაზრდა ისვენებს, მათ შორის 150-მდე საქართველოში ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოვიდა. კონცერტის ორგანიზატორი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო. როგორც მოგეხსენებათ, 12 აგვისტო გაეროს რეზოლუციით აღიარებულია როგორც ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება ეს ღონისძიება ქართველი ესტრადის მომღერლების მონაწილეობით და ვფიქრობ, საერთაშორისო ახალგაზრდულ ბანაკში ამ ღონისძიების მოწყობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ჩვენი სტუმრები ძალიან კმაყოფილები იქნებიან ამ დღით. ჩვენ ვიმყოფებით აგერ ძალიან ახლოს ჩვენი მიწის აფხაზეთის საზღვართან და ჩვენი ტკივილის საზღვართან და დარწმუნებული ვარ, რომ იქ ირღვევა ძალიან ბევრი ადამიანის უფლებები და ძალიან ბევრი ახალგაზრდა დღევანდელ დღეს ესე ბედნიერი ვერ შეხვდება. დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ერთად ვიზიანებთ ამ დღეს. საქართველოში დასასვენებლად ჩამოვედი, ძალიან მომწონს აქაურობა. აქ იმდენად ბევრი ღონისძიებაა, რომ ჩვენ მოწყენის საშუალება არ გვაქვს. იმართება ინტელექტუალური თამაშები, ხშირია კონცერტებიც, რომელშიც მონაწილეობას ვიღებთ.